მე ვარ გურამ წიბახაშვილი, ვარ ფოტოგრაფი. ფოტოგრაფებს ურჩევდი, რომ ნახონ ორი ფილმი. ერთი არის ბლოუ-აპი, რომელიც 67 წელს თვალწინები გამოვიდა, თუ 67 წელს კანის ფესტივალზე მიიღო პრიზი, მიქელანჯელო ანტონიონის ფილმია და არის ფოტოგრაფზე. რეალურად ამ ფილმით ფოტოგრაფი, პროფესია, ფოტოგრაფის პროფესია და ფოტოგრაფი გახდა რაღაცა საკულტო პროფესია. და მეორე ფილმი არის არც თუ ისე მომწონს, ვენდერსის გადაღებები პალერმოში, რომელიც ასევე ფოტოგრაფია, უკვე თანამედროვე ფოტოგრაფზე. ანტონიონი იყო ვენდერსის მასწავლებელი და ეს ფილმი მან მიუძღვნა იმ ფილმს. და დღევანდელი ფოტოგრაფია ნაჩვენები, თანამედროვე სტუდიი, თანამედროვე კამერები და სიკვდილის შიში. და კარგი იქნებოდა ფოტოგრაფები ამას ნახავ. ბოლოს კიდე ერთხელ წავიკითხე ჯადოსნური მთა თომას მანის, რა ვიცი, ხა ცოტა სასაცილოდ გამოვა ვინმეს რომ ურჩიოთ ჯადოსნური მთა წაიკითხოს, მაგრამ აუცილებლად უნდა წაიკითხოს. კი, გირჩევთ ალბათ ყველამ უნდა წაიკითხოს. და ყველა სურჩევ ბავშვიან დიდიანათ რომ წაიკითხოს ალისა საოცრებათა ქვეყანაში, მგონია რომ ყველაზე საინტერესო ნაწარმოებია, ყველამ შეიძლება წაიკითხოს ბავშვმაც და დიდმაც. მუსიკას გულისხმობ, მაგაზე ვერაფერს ვერ გიჩვენებთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად ყრუ ვარ და მხოლოდ იმას ისმენ ხოლმე, რაც სიამოვნებს და ვერაფერ კვალიფიციურს მაგ იმაში ვერ გიჩვენებთ. თბილისში თუ არ ცხოვრობ, უნდა იცხოვრო და თუ არ მოხდენ ხარ, უნდა მოხდე, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად განსაკუთრებული ქალაქი. ის განსხვავდება ყველა ქალაქებისაგან. ყველა ძალიან ბევრი რამე ცუდი აქვს, ძალიან ბევრი რამე კარგი აქვს, მაგრამ თუ გინდა რომ ქალაქი განიცადო, ესეთი ქალაქი განიცადო, თბილისში უნდა მოხდე. ერთი თვის ორას გადავიხდიდი, რომ ენახა დოანა მიხალისის გამოფენა მაგალითად. თბილისში ვერთობი, ცოტას ვერთობი. უფრო მუშაობ და მუშაობით ვერთობი ხოლმე ჩემ სტუდიაში, ჩემს კოლეგებთან და თუ ამას გართობა ქვია გამოფენებზე, დავდივარ გამოფენებზე. ბევრი რამეა თბილისში სანახავი, მაგრამ იმის გამო რომ თბილისში არის განსაკუთრებული სასაფლაოები, საქართველოში საერთოდ არის განსაკუთრებული სასაფლაოები, ყველა ქვეყანას აქვს თავისი კულტურა სასაფლაოების, რაღაცა ზოგან მოწესრიგებულია, ზოგან ესეთი ქვებია, ზოგან ესეთია, რელიგიიდან გამომდინარე, თქვათ მუსულმანებს სხვა მუსულმანური სასაფლაოების სხვანაირია. საქართველოში იმის გამო რომ ბევრი ტიპის სასაფლაოებია, რაღაც ესეთი საინტერესო კულტურა შეიქმნა, რომ ფოტო უნდა იყოს, ტექსტი უნდა იყოს, კარგად უნდა იყოს მოვლილი, მიუხედავად ამისა რომ კარგად უნდა იყოს მოვლილი, არის ისეთი ქაოსი სასაფლაოებზე, რომ მე ფიქრობ, რომ არის საინტერესო. სასაფლაოებზე შეიძლება ბევრი ბიოგრაფიების წაკითხვა. თუ და ურჩევდი ტურისტებს, რომ საქართველოს თუ მოხდებიან, სასაფლაოები მოინახონ. ფოტო აპარატია ჩემთვის ყველაზე ამოჩენებული ნივთი ბოლო 1-40 წელიწადია. ფიქრობ, რომ დღევანდელი ფოტოგრაფია, დღევანდელი ფოტოგრაფი, აი ხა დასაწყისში ვახსენეთ, რომ 60-იანი წლების ფოტოგრაფი სხვანაირია და ვთქვათ 2000-იანი წლების ფოტოგრაფი სხვანაირია. დღევანდელი თუ 60-იანი წლების, როცა ანალოგური ფოტოგრაფიის ერა იყო, ფოტოგრაფი არის ადამიანი, რომელიც გადაღების მომენტში შეიძლება უფრო მეტს ფიქრობდეს, ვიდრე მერე დამუშავების და დაბეჭდვის მომენტში. დღევანდელი ფოტოგრაფი გაცილებით მეტს უნდა ფიქრობდეს არჩევის მომენტში, ფოტოს არჩევის მომენტში, იმიტომ რომ ადრე თუ ადამიანი შეზღუდული იყო ფირით და ამიტომ თავიდანვე უწევდა ფიქრი, რომ კარგი კადრი გადაიღო, დღევანდელი ფოტოგრაფი კინოსავით იღებს და მერე ის კომპიუტერში და ცდილობს, რომ კინოსავით გადაღებული მასალიდან არჩიოს ის ყველაზე მნიშვნელოვანი კადრი, რომელიც აი ამ სხვა სურათებშია. და ურჩევდი, რომ დღევანდელ ფოტოგრაფებს ურჩევდი, რომ ძალიან ბევრი სხვისი ფოტოები ათვალიერონ, რომ მიხვდნენ, როგორ მუშაობს ის ფოტოგრაფი, როგორ ირჩევს სასურველ კარგ ფოტოს და თვითონაც ეს პრაქტიკა მერე დაგეგმონ თავის ეს მეთოდი დაგეგმონ თავის პრაქტიკაში. რა ვიცი, ეს ზოგადი რეკომენდაცია არის, რომ ფოტოგრაფი უნდა რაც შეიძლება ბევრს იღებდეს. ნუ კიდე უფრო ზოგადია ჩემი გამოცდილებით, რომ ფოტოაპარატი თან უნდა ქონდეს მუდამ. Thank you.